რა მიზნით ჩამოვიდნენ ქვეყანაში კადიროველები? არსებობს რამდენიმე ვერსია, თუ რას აკეთებდნენ და ვის ხვდებოდნენ ბათუმში ესკორტით მოძრავი პირები. ხელისუფლება იძულებული გახდა დაედასტურებინა კადიროვის გარემოცვიდან ბიზნესმენისა და გროზნოს ყოფილი ვიცემერის ყოფნა. სხვა პირებს ქართული ოცნება ამ ორის მეგობრად მოიხსენიებს. რა შეხება ჰქონდათ აჭარის მთავრობის ხელმძღვანელ რიჟვაძესა და ბათუმის მერ ჩიქოვანს კადიროველებთან? გადაიკვეთა თუ არა რუსეთის ტერიტორიიდან შემოსული პირებისა და ქართველი მაღალჩინოსნების გზები ბათუმში? ფორმულა დღეს ვერსიებს ამოწმებდა. ყურადღების ცენტრში მოექცა სასტუმრო რედისონი. თეა თეთრაშვილი მოგვიყვება, რა დეტალების გარკვევა მოხერხდა. ვახომ, უნდა აღინიშნოს ის, რომ ჩვენ დაგვიკავშირდა ორი სხვადასხვა წყარო და ორივე მათგანი დაკავშირებულია სწორედ სასტუმრო რედისონთან. ორივე გვიყვება თითქმის ერთი და იგივე იდენტურ ვერსიებს, რომ 29 მაისის საღამოს სასტუმრო რედისონის ლაუნჯი მთლიანად ჩაიკეტა. წინასწარ იყო გაფრთხილებული და გაფილტრულიც კი თანამშრომლების რიცხვი. მათი ნაწილი დატოვეს და უთხრეს, რომ მზადდებოდა დახურული ტიპის წვეულება, რომელსაც დაესწრებოდა და აჭარის მთავრობის მეთაური თორნიკე რიჟვაძე და ასევე ბათუმის მერი, და ისინი ხვდებოდნენ მაღალი რანგის სამხედრო კატეგორიის სტუმრებს. თუმცა ვინ იყვნენ ესენი, ბუნებრივია, მათ არ იცოდნენ იქამდე, ვიდრე არ დაიწყებოდა ეს წვეულება. ორივე სხვადასხვა წყარო გვიდასტურებს ჩვენ, რომ ამ ეს ლაუნჯი ჩაკეტილი იყო მთელი ღამის განმავლობაში და იქ, ასე ვთქვათ, ქეიფობდნენ უცხოეთიდან ჩამოსული რუსულენოვანი სტუმრები. და შემდეგ, როდესაც ჩვენ ვთხოვეთ მათ გადამოწმება და ვაჩვენეთ უკვე სოციალურ ქსელებში გასაჯაროვებული ფოტო, მასალა და ერთ-ერთი მათგანი ვიცით, რომ გადაღებული არის სწორედ ბათუმის სასტუმრო რედისონის ეზოში, მათ დაგვიდასტურეს, რომ ნამდვილად ეს მანქანები იდგნენ იქ. რაც შეეხება თავად ბენდებს, ისევე როგორც ბენდებს და სხვა სასტუმროს თანამშრომლებს, უთხრეს, რომ ინფორმაცია უნდა დარჩენილიყო საიდუმლოდ. იგივე ინფორმაცია ჰქონდათ, ბუნებრივია, ბენდებს, რომლებიც იყვნენ წვეულები ამ დახურულ წვეულებაზე, თუმცა სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია მოგვაწოდეს ბენდებმა. ერთჯერ ჩვენ დაუკავშირდით მათ როგორც აჭარის მთავრობის მეთაურის პრესამსახური, შემდეგ კი უკვე როგორც ტელეკომპანია და მოგვწეს განსხვავებული ინფორმაცია. აბსურდია მეთ გეოვნებით. ანუ წვილია ინფორმაცია არ არის სწორი? ის, რასაც სასტუმრო რედისონის ლაუნჯის მენეჯერი ვერ იხსენებს და აბსურდს უწოდებს, ადასტურებენ მისი თანამშრომლები. ანონიმურობის დაცვით ფორმულას უყვებიან, რომ კადიროვის უახლოეს გარემოცვას აჭარის მთავრობის მეთაური თორნიკე რიჟვაძე და ბათუმის მერი ირაკლი ჩიქოვანი მასპინძლობდნენ. მათივე დავალებით თანამშრომლები წინასწარ გააფრთხილეს, რომ ტელეფონებით არ უნდა ესარგებლათ და საიდუმლო შეენახათ. მთავრობის მეთაური ბატონი რიჟვაძე იყო. როგორც ლაპარაკი გამომდინარე ამფითეთრს იყო სამხედრო პიროვნებები ან მაღალი რანგის ადამიანები, რომლებიც საუბრობდნენ იმაზე, რომ ბიზნეს ევანაშვილი იყო მასპინძლი ხელმძღვანელობის სიმღერების შეკვეთას, დაკეტით რედისონის ეს ლაუნჯი მღამით და მხოლოდ ესენი იყვნენ შეკრებილები. და მთელი საღამო გაატარეს ერთი ძალიან ბედნიერ სიტუაციაში. ბიძინა ჩვენი მეფეას ძახილი ცვამდნენ ოლიგარქის და რუსეთის სადღეგრძელოებს, გვიყვება წყარო. ბენც, რომელიც წვეულებაზე უკრავდა, ქართული რეპერტუარი დაუწუნეს და რუსული სიმღერები დაუკვეთეს, რაზეც უარიც კი მიიღეს. ინფორმაცია ორივე ბენთან ორჯერ გადავამოწმეთ, ჯერ როგორც რიჟვაძის პრესამსახურმა. ჩვენ დაგვირეკეს და ჩვენ არ გვეცალა და მეორე ბენდი იყო, ფორაპი ქვია ბენდს. ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, რომ გარეთ არაფერი არ უნდა გავიდეს და ცხდება, იქვე რჩება, ჩვენ არაფერი არ დაგვინახავს. კი, თორნიკეს ვიცნობთ, ეხას თუ და არა, ჩვენ რამენჯერ ვიყავით უკვე მან და მარაზოს არ გასულა ჩვენთან არაფერი. ჩვენ ვიცით, როგორ უნდა შევინახოთ საიდუმლო. მოგვიანებით იგივე ხალხს უკვე ტელევიზიის სახელით დავურეკეთ, პასუხები განსხვავებული მივიღეთ. და ეს რაღაც არ ყოფილა და ანუ არ ყოფილაც მანდ და რანაირად უნდა დავადასტურო ხოლმე. ჩვენ ვიყავით პარასტებს, შეგვიძლია დავამოწმოთ, ანუ პარასტები არის ხოლმე. და იქ მაშინ აშკარად ვთქვით, იმიტომ რომ ჩვენ არ ყოფილაც ხალხთან.
Торнике Рижвадис прессамсахури мис Редисонში სტუმრობას წყულს უწოდებს. Арада састумрос სხვა თანამშრომელიც ადასტურებს, რომ აჭარის მთავრობის მეთაური Редисонში 29 მაის ნამდვილად იმყოფებოდა, ოღონდ ნაცვლად ჩეჩნური დელეგაციისა სომხეთიდან ან აზერბაიჯანიდან ჩამოსულ სტუმრებს ხვდებოდა. ქართული ოცნება ჩეჩენის სტუმრების ვიზიტს ვეღარ უარყოფს, თუმცა გვარწმუნებს, რომ ქვეყანაში არა კადიროველები, არამედ მასთან დაპირისპირებული ბიზნესმენი და გროზნოს ყოფილი მერი შემოუშვეს. Арада ღია წყაროებით მარტივად დგინდება ვინ-ვინ არის და რა კავშირი აქვს მათ პუტინის მარჯვენა ხელთან რამზან კადიროვთან. სანამ რენიშნები თუ იმჟელებთ, ისინი არიან ძალიან დაახლოებული პირები რუსეთის ხელისუფლებასთან. რა თქმა უნდა, მასში იქნება შეიარაღებული ხალხიც და დარწმუნებული ვარ, რომ მათ საგარეო საქმეთა სამინისტროდან არ აქვს შესაბამისი ნებართვა აღებული და ეს ყველაფერი იწვევს ბევრ კითხვებს თქვა ჩვენი უსაფრთხოების სისტემებთან, როგორ შემოვიდნენ ეს მანქანები, რატო არ მიიქციათ საპატრულო ეკიპაჟების ყურადღება. ეს ბიზნესმენი ასლანბეკ ახმედხანოვ სულთანოვიჩია. მისი მანქანა ბათუმშია გადაღებული. ავტომობილის ნომერი ემთხვევა იმ მანქანას, რომელიც ჩეჩენი ბიზნესმენის ინსტაგრამ გვერდზე ატვირთულ ვიდეოში ჩანს. ახლა ქართული ოცნება საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ამ ვიდეოს გამოყენებით ცდილობს. 2020 წელს მან ჩაწერა ვიდეო, სადაც ალკოჰოლს სვამს და COVID-19 საკარანტინო ზომებს დასცინის. ლიდერმა მას პირადად ჩააკითხა, საჯაროდ განკითხა და ბოდიში მოახდევინა. კადიროვის რისხვის შემდეგ ასლანბეკ ახმედხანოვი დროებით გაუჩინარდა, თუმცა ბოლოს კადიროვმა მას ბიზნესის ქონის უფლება ისევ მისცა, ოღონდ იმ პირობით, რომ მის პროექტებს დააფინანსებდა. ის ფლობს წილებს სავაჭრო სახლ ნომინალში, მის სახელზეა მოსკოვში კომპანია იუგნეფტი, რომელიც ნავთობისა და გასადენის რეზერვუარებს აშენებს. ეს კომპანია დღესაც აქტიურია. ჩნდება ეჭვი, რომ კადიროვის უახლოესი გარემოცვა ბათუმში სწორედ რუსულ ნავთობთან დაკავშირებით ფარულ მოლაპარაკებებს აწარმოებდა. ჩეჩნური დანაყოფი კადიროვის შემადგენლობა გამოიყენება ყველაზე სასტიკი და დაუნდობელი ოპერაციების ჩასატარებლად. ეს არის კიდევ ერთი გზავნილი რუსეთიდან და ასევე ეს გზავნილი ალბათ საერთო გზავნილი არის მორდორის და ქართული ოცნების, რომელიც მიმართული არის იმაზე, რომ დაგვაშინონ და გვითხრან, რომ აი ნახეთ, უკვე ეს სადამსჯელო რაზმები შემოდიან, თავისუფლად გრძნობენ აქ თავს, თავის საქმეს გააკეთებენ. ეს იქნება ახალი ბიზნესის დაწყება თუ ოპოზიციონერების დასჯა. ქართულმა ოცნებამ ალბათ დაივიწყა ვინ არის რამზან კადიროვი და მისი ჯალათთა რაზმი, თუმცა ვერც ისტორიას შეცვლიან და ვერც იმ მებრძოლების მეხსიერებიდან წაშლიან, ვინც მათი სისასტიკე ბრძოლის ველზე 2008 წელს საქართველოში ნახა, შემდეგ იგივე უკრაინაში. განსაკუთრებით მძიმეა კადიროვების კადრების საქართველოში ნახვა მათთვის, ვისი პირადი მონაცემებით რუსეთის ხელშია და პუტინის რეჟიმის მიერ იძებნება. შემტევი ძალა იყო, ვინც გვიტევდა ჩვენ 693 მოტოსროლელი პოლკი, რომელსაც უკან მოყვებოდა ჩეჩნების ბატალიონი ვოსტოკი. მე ვიბრძოდი მათ წინააღმდეგ და ეხლა წარმოიდგინეთ, როდესაც ვხედავ ჩემი მტრების პარპარს და მათი, ასე ვთქვათ, გადაადგილების თავისუფლება არანაირად არ არის შეზღუდული. თავისუფლად გადაადგილდებიან, აკეთებენ ბიზნესებს. ეს არის მიუღებელი ჩემთვის, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქისთვის და ორმაგად მიუღებელი იმ ადამიანისთვის, ვინც მათ წინააღმდეგ იბრძოდა. დღეს უსაფრთხოდ ჩვენ თვითონ ვერ ვგრძნობთ თავს, როდესაც კადიროვის ახლო გარემოცვა, უპრობლემოდ რესტორნებში დადიან, დროს ატარებენ, ქვეყანაში უპრობლემოდ უშვებენ. არ ვიცი ამას რა დავარქვა, იმიტომ პირდაპირ ღიად გეუბნებიან, რომ რუსეთისკენ მივეხანები და ჩვენ ამის უფლებას არ მივცემთ. მეორე დღეა გომელაური ლილუაშვილის უწყებები დუმილის რეჟიმში არიან და განმარტებებს არაკეთებენ. არადა შინაგან საქმეთა სამინისტროს ღია წყაროების თანახმად, კადიროვის უახლოესი გარემოცვა საქართველოში სულ მცირე 22 მაისს შემოვიდა. ეს დასტურდება ვიდეო ჯარიმების პორტალით, სადაც ჩანს, რომ ზვირად ღირებული ავტომობილებით ისე იარეს, რომ მოძრაობის წესები 43-ჯერ დაარღვიეს და ჯამში 7450 ლარით დაჯარიმდნენ. ბოლო ჯარიმა 3 ივნისაა გამოწერილი. უცნობია, დატოვეს თუ არა კადიროვების გარემოცვის წევრებმა უკვე საქართველოში.